Es-Safvan ibni Assali არის sahabe, ხოლო მეორე პიროვნება თაბიუნ. ის მიდის sahabesგან, რომელმაც უშუალოდ შუა მავლისგან მოისმინა და მისგან ცდილობს სწავლას. დინის შესახებ სხვადასხვა საკითხებისა. ფეყალე, მან მკითხა, მა ჯაე ბიქე იაზირუ, ჩემთან რამ მოგიყვანა, რისთვის მოხვედი. ფეყულთუ, ანუ მისვლის მიზეზი ჰკითხა. მე მას ვუთხარი, იბტიაულ ილმი, ცოდნის შეძენის სურვილმა მომიყვანა მე შენთან. ფეყალე, და მან მითხრა, ინნალ მელაიქეთუ تدعو أجنحتها لطالب العلم رداء بما تطلب من متخرارون صدنيس مزيبلس أنجلوزي بتاويان تبس كدا أفاري بن خول ردغانات إسينيك مقوبيل بياريان إميت رسات إسبيرونيبا إدزيبس ანუ ცოდნას ეძებს. ცოდნისთვის გადადგა ნაბიჯი. და თუ ჩვენი აქ მოსვლის მიზეზიც ცოდნის შეძენა ალლაჰ სუბჰანაჰუ ვა თაალას კმაყოფილების მოპოვება იქნება, ნიეთი გულწრფელი თუ იქნება, ინშალლა ჩვენც დავიმსახურებთ ამ პატივს. ფეკულთუ ინნაჰუ ყად ჰაკკა ფი სადრი ალმასჰუ ალა ჰუფეინი بعد الغائط والبول მე გულში კითხვები მიჩდება, გულში მოსვენებას არმაძლევს მესების ზემოდან მესის გაკეთება აბდეს საღების დროს, როგორც ბაბუასაცვია ისეთებზე. მას შემდეგ, როდესაც საპირფარეშოში შარდზე ან მეორეზე რომ გავალ, ამის შემდეგ მესის გაკეთებაზე ცოტა გულში უკმაყოფილება მაქვს. ვეკუნთე იმრე ენ მინ ესჰაბინ ნებიი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ, და შენ შუა მავალ ალეიჰი სალათუ ვასალამის საჰაბეებისგან ერთ-ერთი პიროვნება ხარ. ფეჯიტუ ესელუკე, ამიტომ შენთან მოვედი შენ ამ თემის საკითხავად. هل سمعته يذكر في ذلك شيئا؟ شن ამის შესახებ შუა მავლისგან რამე გაგიგონია თუ არა? قال نعم, მან მითხრა დიახ, კი. كان يأمرنا إذا كنا سفرا أو مسافرين أن لا ننزع خفافنا ثلاث أيام والليالهن إلا من جنابة. შუა მავალი ალეისელატუ ესელამი ჩვენ გვიბრძანებდა, რომ მგზავრობის დროს, როდესაც მგზავრი ვიქნებოდით, სამი დღე და სამი ღამე ფეხიდან არ გაგვეხადა მესები და ისე ზემოდან სველი ხელით აბდეს საღების დროს მესი გაგვეკეთებინა გარდა ჯენაბეთობის მდგომარეობისა. ლაკინ მინ ღაიტი ველ ბეული ვენ ნეუმი, ხოლო საპირფარეშოსის გასვლისას ეს იქნებოდა შარძე გასვლა თუ მეორე, ან კიდევ ძილი დავიძინებდით, გამოვიძინებდით იმის შემდგომ აბდესის აღებისთვის ფეხზე გახდას არ გვიბზანებდა შუამავალი. ამის ნებას გვაძლევდა გამონაკლისი მხოლოდ ჯენაბეთობის მდგომარეობა იყო, როდესაც მთლიანი სხეული იქნებოდა დასაბანი. ფეკულთუ, და მე მას ვუთხარი, ჰელ სემიუთე ზიქრუ ფილ ჰევა შეიენ, შუა მავალისგან ალეისალათუ ვასალამისგან სიყვარულის შესახებ რამე გაგიგონია? მე მას ვკითხე. ყალე ნაამ, კი, მიპასუხა, გამიგონია. ქუნნა მაა რასულულლაჰი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ფი სეფერი, ჩვენ ალლაჰის შუა მავალ ალეისალათუ ვასალამთან ერთად ერთ-ერთ მგზავრობაში ვიმყოფებოდი. ფებეინენა ჰინა ინდეჰუ, ჩვენ როდესაც მასთან ერთად ვიყავით, إذا ناداه أعرابي بصوت له جهوري دا
ამ დროს მოვიდა ერთი ბედუინი, რომელმაც ხმამაღალი ცოტა მკაცრი ტონით დაუძახა მას: ია მუჰამმედ, ე მუჰამმედ. ფაეჯაბეჰუ რასულულლაჰი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ნაჰვემ მინ საუთიჰი. შუამალ ალეიჰი სალათუ ვასალამმაც რაფერი კილოითაც იმან დაუძახა, დაახლოებით ისეთი ხმით მან უპასუხა, რომ ჰაუმ გისმენ, მოდი, მოდი და მითხარი რაც გინდა. ფაკულთუ ლაჰუ, და მე მას ვუთხარი: ვაიჰაკ, სირცხვილი შენ, აუდუდ მინ საუთიკე ფაინნაკა ინდა ნაბი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ ველ ვაკად ნუჰიტა ან ჰაზა. მე მას ვუთხარი, რომ სირცხვილი შენ, შუამოვალს როგორ ეძახი, როგორ ესაუბრები, ხმას დაუწიე და ზდილობიანად ლამაზად კითხე, რადგანაც შენ ეს აკრძალული გაქვს. ყურანი კერიმში აეთია, რომ შუამავალ ალისელათუ ვესელამთან საუბრისას მის ხმაზე უფრო მეტად თქვენ ხმას არ აუწიოთ. ფეყალე, მან მიპასუხა: ვალლაჰი ლა აუდუ, ალლას ვიცავარ მე ხმას არ დუწევ. მე რაცხა მაინტერესებს ასე ნავკითხო. ყალე ლა არაბიუ, და ამ ბედუინმა გააგრძელა კითხვის დასმა. დღეს ზოგიერთები არიან სამწუხაროდ ასეთები, რომ ასეთ მდგომარეობაში კაც ამან შენ გააფირი ხარო მიაწებებიან შუბლზე. ერთი გიბძანებს შენ ხმას არ უწიო, შენ მაინც იძახი რომ არ დუწევ ხმასაო. ისე ადვილად არ არის, და საჰაბეები, შუამავალი ალისილათუ ესელამი რომ ისე ადვილად არ იქცეოდა, ეს ყველაფერი სუნნეთში ნათლად ჩანს, თუკი წავიკითხავთ. ეს ბედუინი ეკითხება ალლაჰის შუამავალს, რომ ელ მერუ იუჰიბულ ყაუმე, კაცი არის, რომელსაც გარკვეული საზოგადოება უყვარს. ველემმა იალჰაკუ ბიჰიმ, თუმცა მათ ვერ სწვდა, ანუ მათი თანატოლი არ არის თავისი ამელით, ან კიდევ ფიზიკურად ვერ სწვდა, ჩვენსავეთ განსხვავებულ დროში ცხოვრობს. ანუ ეს გულისხმობს შუამავალს და მის ირგვლივ მყოფ ხალხს: ისინი მე მიყვარს, თუმცა საჰაბეების დონეზე ვერ ვარ მე ჩემი ამელით. ან კიდევ ჩვენ 21 საუკუნეში ცხოვრობთ და ფიზიკურად მათთან ერთად ვერ ვართ, მათ ვერ წვდით, ვერ მოვესწარით მათ, მაგრამ გვიყვარს და ვცდილობთ, რომ მათ მსგავსად ვიცხოვროთ, მათ მიუბაძოთ, მათგან ვისწავლოთ. ყალე ნებიუ სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ, ასეთი შესახებ ალლაჰი შუამავალ ალისელათუ ვასალამმა უპასუხა, რომ ელ მერუ მაა მან აჰაბბაჰუ იაუმალ ყიამეთი, კაცი განკითხვის დღეს იმასთან ერთად იქნება, ვინც მას უყვარს, ვინც მისთვის სამაგალითოა, ვისაც ბაძავს. ჩვენ როდესაც დუას ვაკეთებთ, ხელებს გავშლით ყოველთვის, გამჩენას მეხვეწებით, რომ შუამავალთან ერთად, მის საჰაბეებთან ერთად გვამყოფი ახირეთში. თუმცა ეს მარტო დუით არა, ჩვენი საქმითაც უნდა ვეცადოთ ამას. ამ დუნიაზეც იმ ხალხის მსგავსად უნდა ვიცხოვროთ, მათგან მაგალითი უნდა ავიღოთ, მათ უნდა მიუბაძოთ, რომ იმ დუნიაზეც იმათთან ერთად ვიყოთ. თუ ჩვენ ამ დუნიაზე ტელევიზორს დავაცხირდებით, იქ ის ტელევიზორი, ვისაც გვიჩვენებს გამორჩეულ სამაგალითო ხალხად, იმათ მაგალითად ავიღებთ, თუმცა ახირეთისთვის საჰაბეები გვექნება, საჰაბეებთან ერთად ყოფნა გვექნება მოლოდინში, ეს რამდენად რეალური იქნება, ყველა ჩვენგანი თუ დაუფიქრდებით, მიხვდებით ალბათ მეტნაკლებად.